Վիտրաժების შესახებ კონსულტაციისთვის მივაკითხეთ ყველაზე საიმედო და პრესტიჟულ მწარმოებელს დიოს. გამარჯობა. მოკლედ რატომ შეგაწუხეთ? ვაპირებთ სახლის აშენებას. და აიგერ გვაქვს პატარა სურათები გვაქვს რამოდენიმე და თქვენი კონსულტაცია გვინდა, და რჩევა გვინდა ვიტრაჟებთან დაკავშირებით, ფანჯრებთან დაკავშირებით. გასაგებია. არქიტექტორთან შესაძლებელი თუ არა ესეთ ტიპის ფანჯრების გაკეთება, სანამ შევიტანთ პროექტში სათანხმებლად, თქვენთან გავიაროთ კონსულტაცია. გასაგებია. სავარაუდო ზომები გვაქვს, ხო? სავარაუდო ზომები გვაქვს, რა თქმა უნდა, დაახლოებით ყველაზე მაქსიმალური სიმაღლე არის 3 მეტრი, მაგრამ ეს არის არიღება ეს ვიტრაჟები, რომელიც იღება, ის დაბალია 2-40-იანი ვიტრაჟები არის ესენი. აგერელი წარმოდგენილი ეს ვიტრაჟები ყველანი წარმოდგენილი. ცოტა გადავთვალიერებ. ანუ ესენია ღიობები, სავარაუდოდ სადაც უნდა დადგეს ეს ჩვენი პოზიცია. დიახ, დიახ. ეს არის და კიდე ეს პოზიცია არის, ეხეთქენ ეს უკვე უძრავი ღიობები არის. აქ ჩვენ გვაქვს კიდე კუთხის ვიტრაჟები. აი ეს რამდენად შესაძლებელია თქვენთან რა კუთხის ელემენტი ჩაждდეს აქ და ვიტრაჟი ვიტრაჟზე გადაებას. შესაძლებელია. რაღაც სპეციალური დეტალები არსებობს. ხო, არის განსხვავებული დეტალები. ერკერული მილი, რომლის მეშვეობითაც გადაიგმება ეს ორი პოზიცია ერთმანეთს. და გვინდა როგორც აი ბატონ მიხეილს უნდა ყავისფერი ხის ფაქტურის ვიტრაჟები გვინდა. აი როგორც ამ სურათში არის რა. კი. აი ეს კუთხის ვიტრაჟები აი აქ არის, ნახეთ როგორი სახით არის აქა. აი აი ეს ადგილი აქ, ნახეთ აი აი ეს ასე აი ეს გადაბმა შესაძლებელია რომ ძალიან ხარ განსხვავდება ეს ელემენტი. არა, საერთოდ არ განსხვავდება, ანუ ფერ ვიზუალურად არანაირი განსხვავება არ იქნება. ანუ უბრალოდ ლოგიკური გაგრძელება, არა. ამ სხვილი არ არის ელემენტი, ხო? ანუ არის 114 მმ-ის დიამეტრის მილი. უბრალოდ ვიზუალურად იქნება გაგრძელება ლოგიკური. კი ბატონო. და რამდენად რთულად გასაკეთებელი არის? არა, არ არის განსაკუთრებული რთულობთან დაკავშირებული. განსაკუთრებულს არაფერს არ მოითხოვს, არა? არაფერს. რა მინდა გითხოთ, ანუ ჩვენ თუ შედგება ჩვენი ურთიერთობა, როცა უკვე შავი კარკასი აღშენდება, მე მოდიხართ აზომავთ ამას ყველაფერს ზუსტად და მე დაიწყება უკვე მუშაობა კარკასზე. როდესაც ღიობები გამზადდება, მე უნდა მოვიდეს ჩვენი წარმომადგენელი და აზუსტოს ზომები, აიღოს ზუსტი ზომები. კი ბატონო, ძალიან კარგი. რა მეკითხები ხომ? კარგი არა, ამ ეტაპზე მობძანდით. და არა მერე, როცა უკვე პროექტი დამტკიცდებოდა, რომ მე რაღაც ფაქტების წინაშე არ დამდგარი თავის ჩვენც და თქვენც. ესეთ შემთხვევაში ხშირად ყოფილიყო თქვენც. კი, ხშირად ხდება სამწუხაროდ. აი საერთოდ საუბრობთ ბარათი. შეგვიძლიათ ამიტომშიდეთ. არა, ფრის. კარგად სამდებოდეთ. კარგად სამდებოდეთ. გიორგი, ესკიზი ნახე. მომეწონა, შენიშნები არ მაქვს. რახან ფანჯრებზეც გავარკვიეთ, მივიღეთ სრული ინფორმაცია, მაშინ დავასრულოთ. ხო, დავიწყეთ მაშინ დამუშავებას მეგო პროექტის. კარგი. გაჩვენეთ მოდი. დაგიმჩურდება. აბა, ბედნიერად. ბედნიერად, კარგად. შეხვედრამდე.